საბავშვო ბაღის ნუცას და ავთერ სკულის პატარა ქველმოქმედებმა მათი საყვარელი სათამაშოები და ტანსაცმელი თავიანთ თანატოლ უცნობ მეგობრებს შეუგროვეს. ანა უცნობო მეგობრებო, ეს ყველაფერი თქვენ შეგიგროვეთ. ეს სათამაშო ჩემ მეგობარს უტანე. იმედია ჩემსავით კარგად თამაშობთ. შეხედეთ ამ ბავშვების გაბრწყინებულ თვალებს და დარწმუნდებით, რომ სიკეთის კეთება ყველაზე მეტად აბედნიერებთ. ჩვენ ვაჩვევთ, ჩვენ ვაძლევთ ამ პატარებს მაგალითს იმისა, რომ როგორ უნდა აკეთონ სიკეთე. თუნდაც ის, რომ როგორ გაბედნიეროთ სხვა ბავშვები. ნინი, ძალიან ლამაზი კაბა. არ დაგენანა, რომ ესეთი ლამაზი კაბა შენს უცნობ მეგობრებს რომ უნდა. აა, იმიტომ რომ იმათ ზოგს არ აქვს ტასაცმელი და მინდა რომ იმას მიცვა ეს ტასაცმელი და მინდა ბედნიერები იყვნენ. უწოდებ ყველა სკოლებს, ბაღებს, ყველა ჩაებას თუნდაც ჩერნოვისკის ფონდში. ასაცმელი იქნება, საჭმელი იქნება თუ რაიმე ფინანსურად იქნება, რომ სხვას დავეხმარო და ან შიერი პატარა არ ყავდეს საქართველოში, ანდაც ფეხშიშველი ბავშვები დავეხმაროთ უცნობ პატარებს. სიკეთე გადამდებია და თუ თქვენ გსურთ მსგავსი საქველმოქმედო აქცია ჩაატაროთ თქვენ სკოლებსა და საბავშვო ბაღებში, მაშინ უბრალოდ დაგვიკავშირდით, ჩვენ ამაში დაგეხმარებით. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.